უცხოეთის მთავარი ამბები ირანის სამშვიდობო გეგმა სირიის ოპოზიციისათვის მიუღებელი აღმოჩნდა. ეროვნული საბჭო არც რუსეთის პოზიციით არის კმაყოფილი. თურქეთში მუსლიმანი ძმების პირველ საერთაშორისო ასამბლეაზე თეირანი და მოსკოვი გააკრიტიკეს. ჩიხში შესული მოლაპარაკების პარალელურად სირიაში საომარი მოქმედებები გრძელდება. სირიის ოპოზიცია ირანის წინადადებას უარით პასუხობს. კონფლიქტის დარეგულირების საკითხში თეირანის შუამავლობა ეროვნული საბჭოსთვის მიუღებელი აღმოჩნდა. სირიის ოპოზიცია ახმადი ნეჟადის მთავრობას უნდობლობას უცხადებს. ნებისმიერ ქვეყანას შეუძლია მედიატორის ფუნქცია შეასრულოს, მაგრამ ირანი კონფლიქტის ერთ მხარეს ემხრობა. რეჟიმს იარაღით ამარაგებს და პოლიტიკურად მხარს უჭერს. ჩვენ ირანის შუამავლობას არ მივესალმებით. ირანის გარდა ეროვნული საბჭოსა და მუსლიმანი ძმების სირიული ფრთის კრიტიკის ობიექტი რუსეთიც იყო. მოსკოვის პოზიციის შესვლისკენ მოუწოდებენ. მოუწოდებთ რუსეთსა და ირანს, პატივიეთით სირიელ ხალხს და შეწყვიტეთ სასტიკი რეჟიმის მხარდაჭერა. შეაჩერეთ ასადის ფინანსებით, ლოჯისტიკითა და იარაღით უზრუნველყოფა. სირიის ოპოზიციის ბრალდებას რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი პასუხობს. სერგეი ლავროვის განცხადებით რუსეთის პრეზიდენტ ასადს მხარს არ უჭერს. ლავროვმა დღეს დასავლეთი კიდევ ერთხელ გააკრიტიკა და შანტაჟში დაადანაშაულა. საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით დასავლეთის სირიაში საერთაშორისო დამკვირვებლების მისიის მანდატის გახანგრძლივების სანაცვლოდ რუსეთისგან გაეროს უშიშროების საბჭოს რეზოლუციის დამტკიცებას ითხოვს. ბევრჯერ ხსმენია გაცვეთილი ფრაზა, რომ სირიის პრობლემის გადაჭრის გასაგები მოსკოვის ხელშია. როდესაც მეკითხებით, რას გულისხმობენ, პასუხობენ, თქვენ უნდა აიძულოთ ასადი თავისი ნებით გადადგესო, მაგრამ ეს არარეალურია. მანამდეც მითქვამს, აქ საუბარი არ არის ლოიალობაზე, თანადგომასა თუ არმოწონებაზე. ასადი უბრალოდ არ წავა. არა იმიტომ, რომ ჩვენ ვიცავთ მას, არამედ მხოლოდ იმიტომ, რომ მას მოსახლეობის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი უჭერს მხარს. რამდენიმე საათში მოსკოვში კოფიანანის ვიზიტი დაიწყება. სირიის კონფლიქტის მოგვარების გზებზე სასაუბროდ გაეროს მშვიდობის დესპანი ვლადიმერ პუტინსა და სერგეი ლავროს შეხვდება. ისრაელის პრემიერ-მინისტრის მეუღლე სასამართლოში დაკითხვაზე დაიბარეს. სარა ნეთანიაჰუს ყოფილი მოსამსახურეს შეურაცხყოფისა და დაბალი ხელფასის გამო უჩივის. ბრალდების მხარის მტკიცებით დამსაქმებელი მას საკმარის ფულს არ უხდიდა, ხშირად უყვიროდა და უხეშად ექცეოდა. პრემიერის მეუღლე ბრალდებებს უარყოფს და ყოფილი მოსამსახურის წინააღმდეგ სასამართლოში საქმე აღძრა. სარა ნეთანიაჰუ ცილის წამებისა და კონფიდენციალურობის დარღვევისათვის დამლაგებლისაგან კომპენსაციის სახით $151,000 ითხოვს. პროფესიით ფსიქოლოგი და ყოფილი ბორდგამცილებელი სარა ნეთანიაჰუ პრემიერ-მინისტრის მესამე მეუღლეა და ორი შვილის დედა. ესპანეთში ანტი-სამთავრობო საპროტესტო ტალღა იზრდება. ესპანელები მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკის წინააღმდეგ გამოდიან, რომელიც კრიზისის დასაძლევად მკაცრი რეფორმის გატარებას ითვალისწინებს. დედაქალაქის გარდა აქციებმა სხვა ქალაქებიც მოიცვა. ხელები მაღლა, ეს ქურდობა. ამ შეძახილებით საჯარო მოხელეები მადრიდის ცენტრში მასშტაბურ საპროტესტო აქციას მართავენ. დემონსტრანტები ხელისუფლებას მოსახლეობის ძარცვაში ადანაშაულებენ. კრიზისის დასაძლევად მთავრობა ბიუჯეტის დეფიციტის 65 მილიარდი ევროთი შევსებას ხელფასებისა და სამუშაო ადგილების შემცირების ხარჯზე აპირებს. ამასთანავე იზრდება დამატებითი ღირებულების გადასახადიც. ეს პროტესტი ხელისუფლების მიერ უმუშევართა დასაქმების პოლიტიკის წინააღმდეგაა მიმართული. უმუშევრები მათ არ აინტერესებს. უმუშევრების გარდა საპროტესტო მსვლელობას დასაქმებულებიც შეუერთდნენ. აქცია გამართა ქალაქის მერიასა და პარლამენტთან. საკანონმდებლო ორგანოსთან დემონსტრანტებმა რკინის ბარიკადებიც კი გაარღვიეს. ინციდენტისა და ხმაურის მიუხედავად მსვლელობამ პოლიციასთან შეტაკების გარეშე ჩაიარა. აქციის მონაწილეებმა თეატრალური ნომერიც დადგეს. მიცვალებულის დატირების იმიტაციით სიმბოლურად მათი უფლებების დასამარება გამოხატეს. აქ ჩვენი უფლებების დასაცავად მოვედით. შემცირებები, რაც ქვეყანაში ხდება, უსამართლობაა და კიდევ უფრო ამძიმებს უმუშევრობისა და ჩვენს მდგომარეობას. ახალი საპროტესტო ტალღა გუშინ აგორდა. ასობით ადამიანმა გასული ღამე პარლამენტთან ღიაცის ქვეშ გაათენა. დემონსტრანტები დაშლას არაპირებენ და დღეს ღამითაც ქუჩაში დარჩენას აპირებენ. იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლება მათ მოთხოვნებს არ გაითვალისწინებს, საჯარო მოხელეების სექტემბერში საყოველთაო გაფიცვით იმუქრებიან. უსაფრთხოების პრობლემის გამო კომპანია ფორდი ბაზრიდან 8000 ავტომობილის გაწევას გეგმავს. 2012 წლის 8 მარტიდან 7 ივნისამდე გამოშვებულ ისკეიპს სამუხრუჭო დედალზე პრობლემა აღმოაჩნდა. დეფექტის სიჩქარის გაზრდის შემთხვევაში დამუხრუჭებისას ავარიის რისკს ზრდის. კომპანია პედლებს უფასოდ გამოცვლის.
ძლიერი სიცხის გამო ათენში ტურისტებისათვის აკროპოლისი დახურეს. საბერძნეთის დედაქალაქში ტემპერატურამ 44 გრადუსს მიაღწია. აკროპოლის ყოველდღიურად ათასობით ადამიანი სტუმრობს ქალაქის მუნიციპალიტეტის განმარტებით სიცხის გამო. დამთვალიერებლებს შეიძლება ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნათ. აკროპოლისი რამდენიმე დღეში გაიხსნება.